ჩვენც წვანი ოქროს ვიზახით ახლა Green Goldი ზოგადად მაგიტო დავარტყოთ ჩვენს კომპანიას. Და თემა ის არის რომ დაახლოებით 40-50 წლის წინ, შეიძლება უფრო ადრეც 28 ქარხანა მუშაობდა ოზურგეთში. Იყო სოფლები დაჟე 2 და 3 ქარხნების. Რო არ მოგატყო, რო არ მოგატყო, ჩვენც მაგას არ გაკითხები, მაგრამ ნახე. იმ პერიოდს თუ მოესარი. ებოდა. მოგდი რა, ჯამას იყო. ჩაი რო იქნებოდა. შემდეგ ქარხანას პარალელურად ავაშენეთ და უკვე მეოთხე, მეხუთე წელია, სამი წელი ფაქტიურად არაფერი არ ხდებოდა. და მეხუთე წელია, უკვე როდესაც ჩვენ ვკრებთ ფოთოლს, ვამუშავებთ და ექსპორტზე გაგვაქვს. ევროპაში გაგვაქვს, გერმანიაშიც გავიტანეთ სხვათა შორის. აზიის ბაზარი არის ჩვენი გეგმის განვითარების ერთ-ერთი მიმართულება, ასევე აზიის ბაზარზე არასდროს არ გაგვიყიდია ჩვენ ჩაი, თუმცა აზიის ბაზარი არის რეალურად ჩაის დიდი კულტურა. აზიის ბაზარზე უნდა შეხვიდეს უბრალოდ იმ ახალი გემოებით, იმ ახალი ტექნოლოგიებით, რომელიც საქართველოში კეთდება. ჩვენი ბუნება იძლევა იმის საშუალებას, რომ 100% ნატურალური ჩაი, ფაქტიურად ტყეში ვართ. უფრო ნატურალური სუფთა პროდუქტი უნდა მივაწოდოთ და განსხვავებული. განსხვავებული გემოები. კარგი,